ახალციხის რაიონულ სასამართლოში იარაღის უკანონო შეძენა შენახვაში ბრალდებულის საქმეზე მტკიცებულებების განხილვა დასრულდა. დღეს დაცვის მხარემ ბოლო მტკიცებულებებად გიორგი კაპანაძის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ სამედიცინო დაწესებულებებიდან მიღებული დოკუმენტები და ვიდეო მასალა წარადგინა. გარდა ამისა დაიკითხა თავად ბრალდებულიც, რომელმაც დაკავების დღე დეტალურად გაიხსენა. მან სამცხე-ჯავახეთის სამხარეო მთავარი სამართველოს უფროსი და მისი ყოფილი მოადგილე ფიზიკურ ზეწოლაში კიდევ ერთხელ დაადანაშაულა და განაცხადა, რომ იარაღი, რომლის შეძენა შენახვასაც მას ედავებიან სამართალდამცველებმა ჩაუდეს. გიორგი კაპანაძემ ისიც აღნიშნა, რომ პოლიციამ დაკავებამდე მისი საცხოვრებელი სახლი იარაღის აღმოჩენის მიზნით არაერთხელ გაჩხრეკა, თუმცა უშედეგოდ. ადვოკატის აზრით სასამართლოს მას საკმარისი მტკიცებულებები წარუდგინა იმისათვის, რომ მოსამართლე ნათია მერაბიშვილმა გამამართლებელი განაჩენი გამოიტანოს. ირაკლი ბარძიმაძე და პროკურორი მამუკა ქომოშვილი მომდევნო პროცესზე დასკვნით სიტყვას წაიკითხავენ, რის შემდეგაც მოსამართლე განაჩენს გამოიტანს. შემდეგის ხდომა 1 აპრილს 12 საათზე ჩაინიშნა. გიორგი კაპანაძეს ბრალი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 236 მუხლის მეორე ნაწილით ედება, რაც იარაღის უკანონო შეძენა შენახვას გულისხმობს. საეჭო არის საერთოდ ფაქტს თუ ქონდა ადგილი, ავტომატის იქ საერთოდ ქონას თუ ქონდა ადგილი, ეს უმთავრესია. მეორე, ახლა ამ გარემოებაში გიორგი კაპანაძეს რამდენადმე უძღვის ბრალი, აი ის უნდა იყოს გამოკვეთილი სასამართლოთი. მოწმეთა ჩვენებები ამას ვერავერ გამოკვეთავს. მე გეუბნებით, პოლიციელების ერთი ნაწილი ამბობს, რომ გარბოდა ვალისკენ, მეორე ნაწილი ამბობს, რომ გარბოდა ახალციხისკენ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ გიორგი კაპანაძეზე აუცილებლად უნდა გამოგდეს გამომართლებელი განაჩენი და ჩვენ მოვითხოვთ გამომართლებელი განაჩენი.